და კიდე გავაკეთებ ამ ლუსტრებს. რკინა გვაქვს? აუ ბელი ბოთლი გამიძრე რა. მაგრამ სხვა არა. აა, მაიცა მაქვს პრიალა. მეტალი მეჩალიჩეთ რა. საჭმელი ვის გინდათ ბიჭო? ჩემი წამება. ვახ. ჯერ არ მშია. მიხეილ, მეტალი გააძრე. მეტალი? ხო. ის როგორ გავაკეთო, აი ენჩანტებს რო აშორებს. აუ, ეგ აუ, აზე არა ვარ. მაგდენი ვაფშე არ ეგ არის, ეგ როგორც ვიცი, გამომცხვარი ქვით ხდება რა. გამომცხვარი. გამომცხვარი ქვით. შებრაწულით შეჩემა. აუ, სიღრმის ფილაქი, ფიქალი, მოდი. ვახ, ვახ, მოიცა, ამ მოსასფულში მოდით, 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 მოდით. ვახ, ვახ, არა. ერთი. ახ. ე, ეს ხორცზე ვარ ებრები. მოიცა, მოიცა. რა ხდება სასწაულ? აუ, ეგეთი მეორე არ გაქვს შეჩემა? მეორე და დავა. ეს ვახ. აუ, რა კაი იყო. სასწაულ ხოძზე ვარ რაღაც. ან მე ეხლა იმე გავაჯმაინებ. ამას რა ქვია იცი? ხელში რაც მჭირავს. მოიცა, განდევნა ერთი დავადე რკინის ხმალს. განდევნა ერთი. მე ავგელი ბოთლი მაქვს. გამაგრება ერთი, ქმედითობა ერთი. ქმედითობა ორი დავადე ამას და ის გაის ორი დავატირე. აი, ისე რკინა გამიძრეთ რა კამანდამ. დაცვა აფეთქებისგან, დაცვა აფეთქებისგან ერთი. აგერაო. საბოლოველის და ესეთი რკინაც მაქვს, ხო არ გაგისწორდება? ეს რა იმე რა. მაგით გავაკეთე ეს რკინის ნამცეცები? ის გამისწორდება რა, ის მიჩალიჩე მიშო რა. რა აა გახიხილი ქვა. აგერ არის გახიხილი ქვა. ომარა მინდა, ომარა როგორ გავაკეთო? ომარა? აუ, აი ომარა მარტივად ნეშმაკე გესტუმრება. ბიჭო, მაგას უნდა სალესავი შეჩემა, აჰა, აი აქ მიდევს ბებერ. სალესავი? სალესავი. რა სიტყვები იცით თქვენ ვაფშე? აგერ ბიჭო, ეხლა ტომარას გავაკეთებ. ქართულად გვიყენია ჩვენ შეჩემა. ამას რა ქვია? მეხამრიდი ყოფილა, კაი. ვერ ვაენჩანტებ, მე მგონი ეხლა აა გავამაგრე. ვახ, სასწაულ ტომარაში. კაროჩე ეს დაითრიე, დავით დაამუღამე რა თემაა. რა შეჩემა. ქისა? ომარა შეჩემა, მათ შეგიძლია ჩაალაგო რაღაცეები. ვახ, ეს შეკეთება, არა, მეთქი ის ქვასაჭრელი მინდა. რა მოთხოვნებით გამოდიხართ ბიჭო? არ არის ხოდი? აი ლამპარი. ბიჭო, ლანდოსკოპი გააკეთე თვითონ. რომელი ქართულზე გადამტოვს მაგნეტიტი ქვია იმას. რას ლაპარაკობ? სოფელი რო ხო იცი იმ ბლოკს ეგ ქვია. სად არის ქართული? აუ მაგნეტიტის ბლოკი უნდა მოვხოდოთ. კაი, კაროჩე, ყვითელი საწოლი დავდე, ყვითელი ჩემია რა. მზადა. ყვითელი აუ მე ტექსტურ პაკი დამავიწყდა, ანიმე ვაიფუები მყავდა საწოლებზე. აი, ეხა საძინებელს გამოდიხდით. მე პროსტა აი აქ დავიძინებ ხოლმე. მე ებრაელები მყავდა ვილიჯერებზე. შეჩემა და ისა ჰიტლერიც იც რო გაქვს იმენა ჩემით არ დამიყენებია. აა და ის სალამანკა ის რო იყო რა. მერქინბერში რო ფეთქდება როჟა ხო იცი? ვა. ეგ ყავდა კრიპერად ხო? იქი. რატო გერით პროსტა? რატო გერით? სალამ ალეიკუმ. ალეიკუმ სალამ. ზიხთირგით. ეს ეპიზოდი რო გამოვიდეს. ზიხთირგით. სასტავ მე აქ ჯოჯოხეთის პონტში მოვიხოდე საწოლი ოთახი. დავაი, მე ვამზადებ ეხა რაღაცეებს და ნელ-ნელა იქნება რა. წრევა ეშმაკისეულია. სვეჩი. ქართული კაცი რო აუ მე მინდა ბატკანის დაკვლა ეხა. ბატკანი ვაიმე. ეგ სიტყვა არ გამიგია რამდენი ხანია. სად არ გაქვს ორი ისა სამი ისა? მატლი. ძვლები მინდა, ძვლები. რაც მქონდა ჩესტში არ ჩამიდია 11 ცალი მაქვს დაჟე ბაბუ. საით ხარ ბებერ? აა, აგერა ხარ. რა, აი აგერ დევს ბრა. აი რა პიზდეც მქონდა? ის მაგ გამოგვეცა რომ რამე ბაითიდან ეხა ტასაობს. აი ხელი არ მოკიდოთ რა. გენდობით რომ ამას არაფერს არ უზავთ რა. აგერ იდოს თავის. აი კაი. ხო ნაღდია შეჩი. მოიცა მაგათაც დავითრევ. აა იასნა ხე არა მაქვს ბებერ. იატაკიდან დავიქრევ. ლაფატკა გამიკეთეთ რა. რა ვიცი, ცოტა იატაკი. ხე ბევრი. ცოტა იატაკი ხო არ გექნებოდა ბრატ. აი აგერ დავყარე ხეები. რო ჩესტში დევს ხეები ვაბშეტა რა. სად არის ლოგინი მე მაგაზე გავადი. შევ და იცი მე ჩემ საწოლ ოთახში დავიდგავ ეხა ამას. მოთამაშეების ჯოჯო ძინავს. რაღაცა ძინავს. მე დავტოვებ სიგოს მოვწევ ეხა. ვახ! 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 ბებელისია ეს? მომსდევ შეჩი, მა. აი ეს აქეთ იყოს რა თავის პონტში რა, ხელი არ შეუფშალოთ. არ თვითონ მძინავს და. ოპა, ვილიჯი დავითრიე ბიჭებო. აუ, ეხა ვეძებდი მაგას შეჩემა. ცოტა შევინახავ კოორდინატებს. აი, ყველამ ვიცით რომ იმას ახევ რა ქვია. რა ქვია მაგას ქართულად მგონი? რა? აა ჰეიბეილი როგორაა ქართულად? თივა შეჩემა. თივა ხო? ცდიდას შევეცი. არა შეჩემა. თივის ხოდი გვაქვს ბიჭებს. აუ ზომბები დედას უტყნავენ ამ. აუ რომელიმე ვილიჯერს მოგვიპარავ ჩალა ვაფშე, მე მგონი ჩალა არის ეგ. ბიჭო, ისქენი რა ქვია. ნავში ჩასვი და იმით წავიყვან. თასმით წავიყვან. <laughs> თასმა ქვია შეჩემა მაგას. აბა. რა კაი. როგორ შვები მას ეჩქარა შეჩემა, აი რა არის? რა მოდებით თამაშობ შეჩემა, რა არის? მოიცათ ბიჭო. ადამიანები არიან რა. რა ხდება? რა ხდება რა? ბიჭო, აქ ლემი მოერევა თუ ვორდენი, ე? აი ზედმეტ კითხვებს თუ არ დასვავთ ერთ ორ წუთში ვილიჯერი გვეყოლება რა. პროსტა ზედმეტი კითხვები არ ბიჭო, თივა არ ქვია, თივის შეკვრა ყოფილა ეს. მართლა ასაა. აა ანუ თუ არ იცი რაღაც ბაზრობ რა. მამეთ ერთი ხუი არ არის. აი აქ იატაკიც მოვხოდოთ ეხლა. ასტავ მე მივიღე მიღწევა იავ ნანინაო. საავოლ ბებე. რა არა. ნავი გააკეთე შეჩემა? ზეთიფო. ეხა რაღაცას ვიზავ და აი არ მიყურო. აი პროსტა მაინტერესებს რა. არა არა გადი, კაი. აი იქით ვიყურები, იქით ვიყურები. არა აი რამე სხვა იჩარე. ჩემი რაც მთავარია. <laughs> სიყვარულით და სინანულით ქენი. რაც არ ნაკეთებ და მთავარია შენი საქმე გიყვარდეს ბრატ. და ცუდი რაღაცები მოინანე. ბიჭო თავს არ გაგრძნობინებ ბოზად. მათი თემები გამოფილე ზოგად. აუ გიხვეწები, სეინტგიო ჩემ. აუ რა ბოზი ბავშვია ეს ბიჭო. დაფრინავს. ნავით დაფრინავს, შეჩი. ბიჭო, არ ანუ მე კი არ შემილია ფრენა, ჩისტა ნავი დაფრინავს. ხო, იასნია. ხო, იმიტომ ადმინი არ აქვთ, ვერ იფრენდა თავის ფონდში. აუ, სასტავ. ხო, ბა. ბიჭებო. აი ეს მოვედი. Discord-ში Saint Gio ჩართეთ რა თან რომ მოვუსმინოთ. ეგ არ ვიცი როგორ უნდა. არ ქნა. ბოტი. ე, სნაიპერი მიტყნავს ვილიჯერს ჩემი. თემები გამიხილეთ ზოგადი. გოგო ადრე იყო მეგობარი. ოპა, ეხლა არ ვიცი რა საუკეთესო დააგრა. მეგობრები. მე და შენ მუდამ ერთად, საო. ცოლი მოიყვანე აუ, შეშე. Saint Gio ავაშენოთ რა. აქ გამიქრიჭებოდი შეჩემა. ვახ, რაღაცას დავარტყე. მიდი მიარტყე. დაიკიდეთ, მე მანდ აღარ ჩავიდოდი თქვენს ადგილას. აი იცი დამელოდით ჯერ სად ხართ. აუ. ვალკირიას შემდეგი სტუმარი იქნება Saint Gio. ან დიდი წითელი წრე. დიდი წითელი წრე. Saint Gio ისე უეჭველი ყომარობს, მან დაჟე თავისი სკინი ექნება. უეჭველი შეჩემა. მაგარი შუსტრი ვილიჯერია ეს, იმენა გამიქცა ბოზიშვილი. რა ვილიჯერი როგორ გაქცეული ქონდა აქამდეც ბებერ. მერე გაქცეულს ვერ აბრუნებ შეჩემა, მაგდენი ვილიჯური არ იცი? ბიჭო, ჩამომიყვანეთ ქვემოთ რა. რამე ხოდი არ აუ როგორ სივა ქუჩაში მაგის დედა ვატირე. ჩამოყვანის ხოდი? ასე ეს რა რა ორი წამი რა. ერთ წუთს აქ შემოდი. აუ სასტავ ეს რა გავაზრე. აქ რა ხდება? ეს ბებერი რამ ჩაიყვანე როგორ. ეს აქ იყოს ერთ წუთს. ჩამო ერთ წუთს შეჩემა, ერთ წუთს ჩამო. მოდი ვარ. შეხედე აქ ვინ ამღავს. ვაიმე. არა, სასტავ, ჩემი ბა იცი იმენა ხორცზეა. დავიჭირო ბრატი. ბასე, გინდა ნახოთ იმ მთლიანს ავაფეთქებ თუ არა? ვახ, ამ ხელო ძალა. ბებე. ვინ არის ბიჭო? რა ვიცი, მოვიდა პროსტა. საიდან მოვიდა? ცოტა წავიდა. ე! ბებერს ძინავს იმენა იქ თავის ფონდში. ბებელესი. რას ჩარიჩობს იმას სააყლ ბრატ? მიჰა სად გაიგაზე? ბიჭო, ფისო დავითრიე. იმას რა ქვია? თოკი არა და სასტავ Saint Gio ჩავრთე დაკინძრეთ. თასმა შეჩი. თასმა, იასნა. ძალიან ჩუმად არის ეს ვინ არის? ეს ვინ არის? ბიჭო, ის ვილიჯერი ჩამოიყვანე რა. თასმით? აა. ვილიჯერს ვერ მოაბავ მაგ თასმას. ჩაედევ. რას ქვია, ვერ ნავს მოვაბავ შეჩემა, მაგრამ აქ ანუ ცოტა სქელი. აი კარი რომ მოტეხო, აბა მაიცა. აა. ორი ბლოკი გინდა რა. ისე საჩარიშო. არა, ორი. კაი, მაშინ იცი რა ვქნა? აა, აზზე ვარ, ეხლა ვიცი რაც უნდა ვქნა, მოიცა. რატომ მიყავს? მოიცა შეჩემა. მოიცა, არა, არ წაიყვანო, არ წაიყვანო ბიჭო, რამე უნდა დადგა რომ პროფესია დაირიოს რა. ყლე და მოიცა, ჯერ გააჩერე, ჯერ ქვევით ჩავიყვან, რა, მოაძრე ეგ თასმა ბოზიში. აი ეგა, ეგა. თუ მოიცა. ჩვენ დედა აუ, აუ, რას აკეთებს ეს ბიჭი? ეს ბიჭი რას აკეთებს სახიფათო. სახიფიშო უფრო. ე, ჭერი რატო გამიხვიდეთ საძინებელზე? ორი წამი, ორი წამი. თავი დამეცემა ბიჭო გაწიე. აუ, ეს რისი ოთახია სასტავ? ეხა ჭერი აღადგინეს რა. W1-ის რკინის ხმალს ყიდის ეგ პროსტა არის ოთახი. მე დავწვები. ბებერი. ე, გამოვიდა ძმა. იქ ხო არა აქ. სად მიდიხარ შენ დედამოდგრა? ძმა ისე მიდის თითქოს წასასვლელი ქონდეს სადმე შენ ჩემ. შეჩი ანუ ასწორებს ეს ვსიო? ეს დამიტოვეთ. ეს არა დანგრე ილუზია. მე ვიცი რა, მოიცა ეგ საით, თორე ანზლა გაგიშვებთ რა უნდა? ბაზარი არა. რა, პროსტა არის შეჩიმა. გააჯვეინე უკან. რავი, ეს არაფერს კატა რატომ ატოვებს იყოს შეჩიმა. კატა ჩემ პონტშია ეს. აუ, რას სასტავი მომიყვანეთ აქ? მისხვით აუჯდე. ე ბასე, რას ჩალიჩობ? ვიღაც მოგვდა. რკინა აღარ არის? აუ, გაიგუდა ძმა. ვინ? რკინა აუ, მაგ არა. აი ესე მარტო. მთელი თავი მიარტყა. გაგიყარე. კედელს თავი მიარტყა. მთელი ცხოვრება წინ გადა შეჩიმა. აუ, საწყალიტო. ეს სპილენძის კარები როგორ გააღო ამ ვილიჯერმა დედას ჩემ. სპილენძის კარებს ყველა აი, აღებს შეჩიმა. მოდი რკინის გავაკეთოთ, რაღა დროს სპილენძია. გავაკეთე უკვე რა. უკვე რკინის ქანაში გადავედით ტიპები? ღილაკების დედას შევძიმე პირადად რა. აუ ბიჭო, სახლები, ანუ ამას ვხოდავთ საბოლოოდ, რა ქვია. ხო, იასტა, აი ამას დიდამოწმულად მოვხოდავთ. საერთოდ აქ იმენა საცხოვრებელში სასახლე რატო გვექნება. ჩვენ ვართ ტოლვილები და დევნილები ვართ ცალკე იმენა. ძმევის ოთახი რო გავაკეთოთ შეიძლება. ბაზარი ყველაზე დიდი ოთახი რაც შეიძლება რო იყოს. ვარდისფერი საწოლი. ჰა, სანძრეულო. ბერკეტი გავაკეთებ რაც. ბერკეტი. რატო არის პატარა? ე! მოიცა. მოიცა. გამზარდეთ რა. რატო მაპატარავებ უფრო და უფრო? აუ, ეხა შენ. გამზარდე რა, თემო რა, მე. კაი, მოიცა. აუ, არა შევეცი კნოპკების დედის. კნოპკები. ო მუხის ღილაკია ეს შეჩემა რამე. რა? რა კნოპკა შეჩემ, მუხის ღილაკი დაუძახე. ბიჭო, ანუ ეს რო არის უყურე, ეხა ჰა, ღია რჩება ბებერმე ეს. არა, და გააღე მაქედან, დაკეტე. ეხა გააკეტე. აა, რაკეტე. აუ, ჩემი. დაკეტა რაკეტა მინებულია. მე მგონი რაღაც მომენტებში პროსტო ჩაკეტილი დარჩება და ვერ გავაღებთ. ბიჭო, მერე წერაქვი რისთვის გვაქვს შეჩემა. ვსიო, ერთი ოთახი გვაქვს აქეთ იმენა, რაღაც ოთახი არის. მე აქ ჩემ პონტში ჩემ ჯოჯოხეთურ იმას ვიკეთებ რა. ბიჭო, ბაზარი მოკირწყლული სიღრმის ფიქალი მაქვს და რა გაქვს შეჩემა? მაგითი გვაქვს მთელი ჭერი აშენებული სასტავი. არა, ეგ გაპრიალებულია, ეს მოკაწრულია. გაპრიალებული სიღრმის ფიქალი რა? მოკირწყლული, რა ჩემიღლე, აი პირველად მესმის. აუ ამ ქვიშების დედა ვატი რა. შეჩიმა სიგიჟეა. ფახ! სალამი ბრატ. ეს რა დუჟენია? ხო ვერ მე. აა ვახ. ვახ. ზდრასტი ბრატ. სალამი ბიჭები, აბა.